მოკლედ რაღაც ძალიან დავამუღავით მცხეთის და შიომღვიმის მიდამოები და შესაბამისად ისევ აქ ვართ მე ქრისტესია და გიგი სამკაციან კანონს არ ვარღვევთ Racing drone-ით რაღაც კადრების გადაღებას შევეცდები და პლუს ნუ აქამდე ისე ჩქარავიარეთ მე და გიგიმ რომ გადაღება ვერ მოვასწარე გზაში ვაპირებდი მაგრამ მე გადავიფიქრე ეხლა ქრისტესია დაждდება ჩემს მანქანაზე და აი ამ ადგილას გადავიღოთ racing და მე კიდევ ხნათ რაღაცები ნახოთ ესეც ასე მოკლედ ჩანთები ცებუცებ ავეწყოთ ისინი უკვე გველოდებიან და ნახოთ მოვასწრებთ რამეს სხვათა შორის ჩემი მთავარი racing drone რომლითაც გადავიღე ის წინა კადრები, რემონტზეა, შეიძლება ესე ითქვას კი არა და აპდეიტზეა და ვაფშე ნახლდება. რეისინგით ფრენისას ძალიან მნიშვნელოვანია დრო რა, ანუ იდეაში არ არის რეისინგი ისეთი, რომ ეს ორ წამში უცებ რახა აწყო და იფრინო შესაბამისად. მე კი ვიხავ ცდილობ ამას, მაგრამ მაინც შეიძლება რამე გამოგჩეს. და ზოგადად რეისინგსა და ჩვეულებრივ დრონებს შორის ძალიან დიდი სხვაობაა. ამაზე ალბათ მე ცალკე ვიდეოს ჩავწერ. თუმცა უნდა ითქვას, რომ რადიკალურად განსხვავებულია რა, ანუ ეს დრონი კი არის, მაგრამ საერთო სხვა სისტემა. ჩავთვალოთ, რომ რაღაც პროფესიონალურ დრიფტ კარსა და ჩვეულებრივ პრიუს შორის რო არის სხვაობა, რაღაცა მასეთი. ერთადერთი საერთო ის რომ უბრალოდ თან არის ასე ჩავალაგეთ დრონი ესა მოტოს დაждდება და მეც შევუდგები ესე იგი შემდეგ ლოკაციას ვიცვლით რაღაც ძალიან ექსპონტად მოგვივიდა ეს იდეა რომ მოსულიყავით და გადაგვეღო შესაბამისად ძალიან ჩქარავთ ესეთი ახალი ამბავი მაქვს რომ გადავწყვეტე ჩემი ზეტი 350 ზეტი რაზეც ეხავს ზივარ გავაკეთოთ გულისხმობ გაკეთებაში როკეტ ბანის ბოდის white bodies ვა რა ლამაზია ეს დისკებს და ასე შემდეგ. ის აკეთება შეიძლება კიდევ. და სპორტული პატიოსკა უკვე დავაყენეთ რეგულირებადი დისკების გადმოყირავება მინდა კიდე ესე ვთქვათ. და მოკლედ ძალიან კარგი იქნება, როცა მოვრჩები. ოღონდ ჯერ ეხა დავიწყე. ეს ქრისტესიას 1984-იანია თუ არ ვცდები, ზუსტად არ მახსოვს. 1984 წლიანია თუ 5 წლიანია მაგის მოტოციკლეტი, რომელიც გადააკეთა თვითონ და საკმაოდ მაგარი ცხოველი არის ვიზუალურადაც და ისედაც შესაბამისად დაგაზავოს მაგით სულ. გიგის მანქანა იცანით ალბათ, ბოლო სპორტაქსში მყავდა. აუ ეს რა მაგარი ადგილია. ესეც ასე მეორე ლოკაცია, უბრალოდ პატარა პრობლემა ისაა, რომ უკვე მზე ჩავიდა, არა და რო ავიარეთ. მზე, ესე ვთქვათ, რომ ადიოდი მზე ჩდებოდა და ეხა სავარაუდოდ აღარ ჩანს. მაგრამ სადოთ მაინც. როგორი გამოვიდა მოგეწონათ? მე არ მინახავს ჯერ და ამიტომ. ნახოთ აბა რო დავამონტაჟებთ და ფერებს დავადებთ როგორი იქნება. მე მგონი ნორმალური იყო. უკეთესი შეიძლებოდა, მაგრამ ამ უკეთესი ჭირდება პრაქტიკა, რომელიც მე არ მაქვს ყოველდღიურობაში. კიდევ ერთსაც გავაგრძელებთ იქით. ნახავთ როგორი ადგილი არის, გადავიღებთ და ნახოთ რა გამოვა, იმიტომ რომ ძალიან მაგრამ აქვს მუღამი კაი კადრების ბარემ თუ გამოვედით. ბარემ კარგად გადავიღოთ რა. აუ რა ლამაზია, ვაიმე რა ლამაზია, აუ ამის ხმა ხო დამტანჯა ხალხო, დამტანჯა. ულამაზესია ხალხო ეხა განახებ. ეხა ნახეთ რა ადგილი. აი ეს მიყვარს რა. აი ეს ფერი მზე მიყვარს რა. ნახე ყველაფერს როგორი ფერია. ულამაზესი ამინდია და ჩააქრე ბიჭო. დამტანჯა მოკლედ რა. რა მაგარია ბიჭო. ამინდი არის ულამაზეს. ესე იგი, რო განახოთ ეს დრონი, რომელიც ეხლა მაქვს აქ და
იცით ეხლა ვიღებ, ესე გამოიყურება, ახლოდან. სად არის? ბიჭები მზად არიან. ეს მზად ვარ, ასე თუ ისე. აჰა, გამოსახულება არის. დაღამდა ეთყობა ალბათ აგერ მანქანები ისე რომელიც საათი არ დაგვა გვიანდეს იმაზე იქ საზღვარზე გადასვლაზე რა კარანტინის ესეც დაიჭდა ესეც ასე გავედით ბოლოსკენ კი ხმობა რომ იყო დღეს ჩვენთან ერთად ქრისტესიასაც ესე იგი როგორი გაგაგვაქვს ახლა მაინტერესებს თქვენი აზრი კომენტარები თუ გაინტერესებთ ესე ვთქვათ რეისინგ დრონზე სხვა ვიდეოები გულისხმობ არა მარტო ფლენას არამედ იმას რომ ძალიან ბევრი კითხვა მაგალითად რომ აი როგორ ავაწყო სად ვიყიდო და ასე შემდეგ და ამ თემებზე საუბარს თუ ესე ვთქვათ ისურვებდით შემიძლია ჩავწერო ცალკე ვიდეო და ასევე ძალიან კარგი გემები გვაქვს GDanelia's არხზე ვაპირებთ ფოტო ვიდეო თემატიკაზე ვიდეოების გადაღებას კამერის ზოგად ცოდნაზე საუბარს კამერის სეტინგებზე საუბარს კომპოზიცია განათება არ ვიცი 1000 რაღაცაზე ზოგადად გადაღების თემატიკაზე მომავალი იუთუბერებს შეიძლება დაინტერესოთ ან უბრალოდ ამ თემით დაინტერესებულ ადამიანებს და ამაზეც მაინტერესებს რას ფიქრობთ, როგორ ფიქრობთ და თუ ესე ვთქვათ დაინტერესებულები იქნებით და იქნება ამის მიმართ გზაობა, სიამოვნებით ჩავწერე, იმიტომ რომ უკვე ვადგენთ გეგმას, რომ ესე ვთქვათ გადავიღოთ სერიები ვიდეოების, ვიდეო გაკვეთილების თუ უბრალოდ საკუთარი ცოდნის გაზიარების, არა აკადემიური ცოდნით, არამედ საკუთარი თვითნასწავლი ცოდნით, რაც ეს მე და ჩვენ გვაქვს ესე ვთქვათ ფიჩებს, ასე რომ მოკლედ გეგმაში არის ესეც. ძალიან დიდი მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს. კადრები იმედია მოგეწონათ, რომ ნახავ ეხლა და რომ ჩავსვამ მე ეგენი მოგეწონათ. აუცილებლად გამოიწერეთ GDanelia's არხი, იმიტომ რომ მეტი ტექ ვიდეოები ჩავწეროთ და დავდოთ არხზე და მოკლედ ამ არხს ჭირდება ეხლა მხარდაჭერა და ესე ვთქვათ, წაკვრა რომ ცოტა მეტი ყურადღება მივაქციო, იმიტომ რომ ძალიან მინდა, ძალიან მიყვარს უბრალოდ რატომღაც იშვიათად ვიწევს გადაღება და ამ ყველაფერს გამოვასწორებ აუცილებლად. დროებით მეგობრებო. ბუმ!